ერთად განვაგრძობთ უკომპრომისო ბრძოლას უკანონო პატიმრების უფლებების დასაცავად. ვაცნობიერებთ რა, რომ უკანასკნელი წლების მანძილზე ხელისუფლებამ, პროკურატურა და პოლიცია კვლავ გადააქცია პოლიტიკურ ინსტრუმენტად. საქართველოს სასამართლოები კვლავ პოლიტიკური დევნის და დასჯის იარაღია. მოსამართლეები პრაქტიკულად განხილვის გარეშე უსიტყვოდ იზიარებენ პროკურატურის მიერ წარდგენილ ყველა ბრალდებას. მომავალი აქცია აუცილებლად ჩატარდება 6 მაისს, იმ დღეს, როდესაც ნახევარი თბილისი ტყვიებით იქნა ვითომ განადგურებული. ჩვენ ვართ ცოცხლები, ჩვენ ბრძოლას გავაგრძელებთ და ბევრჯერ იქნება საჭირო 6 მაისი, ბევრჯერ მოუწყობთ ჯოჯოხეთს, ჩვენ პოლიციას და ჩვენ ვანო მერაბიშვილს. სანამ არ დამთავრდებიან, მანამდე ვიქნებით სულ ბრძოლაში და ტყვიების ცეცხლში.